მოგესალმებით მეგობრებო, ყველასთვის მე წარმოგიდგენთ უბრალოდ ჩემ რეაქციას, როცა გიორგი ნამდვილი გიორგი გეიმსი შემოვიდა ჩემ სტრიმზე. აი ძაა მაგრა გამახარ როგორც ხა და ნახავთ ვიდეოში. და რა ვიცი, თუ შეიძლება არ მიაქციათ ყურადღებას, აი ფორტნაიტში რაც ხდებოდა გრაფიკები და რამე და ცოტათი არეულადი იყო ხმები, მაგრამ მე რაც შეიძლება გავასწორე რა. უბრალოდ ხა უყურეთ ვიდეოს. ლალა რა ქვია, მითხარი რომ მოგიწვიო რა, ვერ გავულია. გაუმარჯო წარმატებები და მცირედი. შანსი არ არის. აუ, დიდი მადლობა რეიდზესკერა დონაციისთვის, მაგრამ ნამდვილი იყო? აუ, ეს თუ ნამდვილია, ამას ყოველთვის უყურე, ბიჭო, ეს თუ ნამდვილია. What the fuck? აუ, ეს თუ ნამდვილი გიორგი გეიმს ეხა ხო გაურიკავ, ბიჭო, მაგიტო დავიწერე ადრე, ნუ გიორგის გამო არის, ირაკლის გამო. მაგიტო დავიწერე ადრე ისა. საბა გეიმერი, იმიტომ რომ ირაკლი გეიმერი ხო არ და მაგ გადმოაკოპირე. ხო არ ღადო, ეს თუ აუ ეს უეჭო ნამდვილი იქნება. კიბი ნამდვილია. ნამდვილია. Oh my god! ხო არ ღადო, ჩემი. გაურეკავ ეხლა ეს ნამდვილი, მოიცი რა. აუ ნამდვილია, ჩემი. დიდი მადლობა. აუ ამ ადამიანზე. აუ ჩემი ხო არ გადაო. აუ დიდი მადლობა ჩემი ხო არ გადაო. აი გიორგი გემს სტრიმზე შემოვი რა მუღა. აუ ხო არ გადაო ჩემი. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. აი თუ გაიძლიერე საბა გეიმერ რატომ აწერია? წანაც გითხარი, მაგრამ თუ ვერ მოიშ, ამიტომ დავერქვი. აი თორე ასე არ ვიყავი რა უნდა დავერქო. ან საიდან ამოუგდო ჩემი სტრიმი? 1000 ადამი ქართული არსებს. გაუმარჯოს. ეხლა ჩატში ხა არ ხდება? აუ ხო არ გადა, ბიჭო. უთხარ ექნებ დუო გეთამაშო. არა, აფა მე მგონი ფორტნაიტს აღარ თამაშობ, ეს გადა თამაშობ მე. აა. თუ შემო მაგარი მაგარი გამისტრდება. აუ შანსი არ არის რა. რა ვარ დაწერა, უნდა თუ არა დუსტა. ძერა ფერ დაუწერა, შანსი რა არის, ეს ეს ჩემ ჩემ სტრიმზე შემოვიდე, ბიჭო. ამ აი მაგის მაგ ძმის გამო, მაგ ფისა, ზაკ ირაკლის გამო. ირაკლი გეიმერი ხო? ირაკლი გეიმერი, გიორგი გეიმერი ერთად გეიმში უბრალოდ აი ჯიგრები არიან რა. ოუ, მერთო ჩემო. რომელ დისკორდში ჩატში მიეცი? შენ არ იყავი? ეს აკაუნტი არა მე არ ყოფილა. მართლა. მართლა არ ყოფილა. ეფცები. ველაპრს. მართლა? მა ჩამაგდე მაგ დისკორდში, როგორ დავჯერე? რომელია? ლინკი და. ახო არ გადავ, მეთქი ლალა ატო. არა მე აკაუნტი კიდე აპასლება რა, ზედახან მე. ხელებს გააკეთა ფეისი სამ. თან ანუ ყველაზე მეტად იმას მომე შამერები რომ ძალიან ბევრჯერ დავწერე, არც ერთი მოდერი არ მომეხმარა და ვინც კითხულობშიც ეგეც არ მომეხმარა. რა რო შენ არ იყავი? ხო. აუ. მე წავიდა არ გეთამაშა. წამ მე და შენ წავიდე. რა ციგარი ადამიანი გავიდა, მაგრამ შეამდენ და დონატა. არა, ფულზე არ არის, უბრალოდ რომ შემოვიდა მაინც რა. და მითხრა გაუმარჯოს, რა იცი რა მაგარ გამახარა, ფულზე ფულს გამო არ გამიხარდა. ესე იგი რა. ანახე შენ ისეთი ინტერვიუ ტრიმზე. აჰა, შევედი. აუ ჩაუჩო. ეს გათიშე სინქრონიზაციები წერია ბოლოდან მესამე. აი. ჯიგარ.
მარა ვიტო ლალას ფეხებზე კიდე აქვს, მარა უნდა უშოვი ხო? უშოვო წესით, ხო უნდა უშოვო. იმ არო ესე რაღაცა ლალაო თუ რაღა ერქვა. გიგარა ლალას. თუ სტრიმზე შემოვიდო და ხვაზე არ არასდროს არ მეგონა რა. ო გავრიკავ ეხლა ჩემ. მადლობა. იმედია ხური არ გაგიხეთკეთ ხო ახლოს მე არ ახლოს რომ აქვს მიკროფონი. აუ რა ჯიგარია რა. აი ჯიგარ. ვაი. საბა. გენაცვალეთ ყველა. ვაი მესოსო. გულები გაუსპამე თუ შეიძლება რა. აი გევედრებით გაუსპამე გულები. აა კრახტი. გულები უნდა გაუსპამოთ ამ ადამიანს. მე არ მინახე მეორე რა.